გამარჯობა, გიბრუნდებით. სალამ. განკითხვის დღით ჯიმი და ნიკო, სადაც ორი ტიტანი რადიო თავისუფლების განიკითხავენ ხოლმე სხვადასხვა საკითხებს. ამ გადაცემის მიზანია რომ გქონდეს ლაიქები, შეერები და კომენტარები, რასაც ჯერჯერობით საერთოდ ვერ ვახცევთ, მაგრამ ჩვენ თვითონ მეტნაკლებად ვერთობით ხან ისე ხან ესე. ყავს ათობით დამფასებელი და რამდენიმე კიდე ადამიანი, რომელიც ამბობს რომ აი ამ რა უკეთესად შეიძლება. იმედი გვაქვს რომ უფრო მეტნიერიანობა ვერ გვითხრდები. ახლა როგორ ხდება ხოლმე. ეხლა ვლაპარაკობდით დილასზე, რომ ძიუდოისტები რო შეარიგეს ეკლესიაში მივიდნენ და შეერიგდნენ ძიუდოისტები. ისინი არ შეერიგებულან თავისუფალი სტილით მოჭიდავებში, რომლებიც არ შეერიგებულან. ჯერ არა ყოველ შემთხვევაში. და მე ვიფიქრეთ, რომ ჩვენ ვის შევარიგებდით? თქვენ ვის შეარიგებდით? აი სწორედ ამაზე მოგახსენებთ ახლა რამდენიმე წამის შემდეგ. აი დავიწყოთ ახლა ვის შეარიგებთ? თავიდან ვიფიქრე რომ შევარიგებდი ბიზინა ივანიშვილს და მიხეილ სააკაშვილს, ხო? მაგრამ ჯერ სანამ ვინმე შევარიგებ, თქვათ რომ შერიგება როგორ ხდება? ამ შესარიგებლებს შორის ერთი დაჩაგრულია, ხო? როგორც წესი. ამიტომ ეს ეგრეა? წესი არა, რო იქნება ზმაკაცებმა ვიჩხუბოთ და მე ხო, ეს გამონაკლისი წესს ადასტურებს, ხო? და მოკლედ აი ეს დაჩაგრული, დაზარალებული უნდა დავიყოლიოთ რამენაირად, რომ გადაყლაპოს ეს წყენა და იყოს ძალიან ასეთი. მაგორში ვინ არის დაჩაგრული? ამურში მე მგონი ზოტა მიშაა დაჩაგრული. იმიტომ რომ ხა წასულია ხო და უნდა ჩამოვიდეს. დევნილია. მაგრამ მე ვიფიქრე რომ ახლა ეს ბიზინა ყველას ნების ძალიან ბევრ შეიძლება შესარიგებელი გავიხდეს ბიზინა ნახევარ საქართველოსთან, ხო და ძალიან უმადური საქმე არ გამოვა, ამდენზე დროს ვერ დავხარჯავთ, არ გამოვიდა შე. საერთოდ ღირსკია ხოლმე შე. ხო უამრავი შემთხვევა, როდესაც ხა შენ ესე დახატე რო რაღაცა. ერთი დაჩაგრული. შეიძლება არც იყოს დაჩაგრული, მაგრამ ორივე ესე იყოს, არც გინდა შერიგება. იცი რა, რაღაცნაირად კონფლიქტი ხო უნდა დასრულდეს რა. ამიტომ ამაშია საქმე, რომ ახლა შეიძლება მეგობრებმა იჩხუბონ და გაიბუთვნონ და დაშორდნენ. აი ვის შეარიგებდი? აი მინა გულით გინდა რომ შერიგებულიყვნენ, ვინც არ შერიგდა. ისტორიას რო გადავხედოთ. აი შევარიგებდი მაჩაბელს და ილიას. რაზე იჩხუბეს მაგათ? რაზე იჩხუბეს გაზეთი ბანკის ამბავი, მაგრამ მე ვფიქრობ რაზე იჩხუბეს, მაგის ვერსიაც მაქვს. მე ილიას და მაჩაბელს გვაქვს თარგმნილი მეფელირი ერთადერთი ეს მე გააგრძელა მაჩაბელმა და ბევრი თარგმნა, მაგრამ ეგ ერთი თარგმნას და მე მგონი მაჩაბელმა უთხრა უარი ილიას, რომ არ მოეწონა ეს ერთად ნამუშევარი. ილიას ამაზე გული დაწოდა. მაჩაბელმა ინგლისური იცოდა, ილიამ არ იცოდა, როგორც ჩანს ილიას მუშაობა ძირითადად ის იყო, რომ ვანო ესეთი თარგმნი Facebook-ის მაჩაბელმა გავხსნა. დარჩა. ხო, მაგრამ ილიას დაყოლიება ძნელი იქნებოდა. ჯიუტი კაცი იყო. ჯიუტი იყო და ექვთიმე თაყაიშვილს აქვს ნათქვამი გეშინოდეს აკაკის მეგობრობის, აკაკი მოჭორავე ტიპი იყო, გაგჭორა და ყველა ვარიანტი და გეშინოდეს ილიას მტრობისო. ეგეთი იყო. მე არ ვამბობ ცუდი კაცი იყო, მაგრამ ეგეთი ისეთი ხასიათი ქონდა. მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ შეეხედა მე ვთქვათ აი მომავლიდან რო გეჩვენებინა შეურიგდებოდა. კი, მაჩაბელი რაღაცა მაჩაბელთან იჭხუბობდა. ილიაც მოკლეს, მაგრამ მაჩაბელი ძალიან ტრაგიკული ტიპი იყო, არ იმსახურებდა არანაირად, აბულინგებდა რა ფაქტიურად. კაი, ეგ მაგაზე შევთანხმდით ცალსახად, მაგათ შევარიგებდით. კი. კი, კიდევ ვინ შეიძლება. უი, რა კარგად გამოვიდა, ბოლოში ვამბობთ შევარიგებდით თუ არ შევარიგებდით. მაჩაბელი და ილია შერიგდნენ. კიდევ ის იყო. ვიღაცა ჩამწერილი ყავს. ხო, არ ვიცი, აი ახლა გვარამიან და მეჩითო შეარიგებდი, როგორ შეარიგებდი. ეგენი შერიგდებიან, კაცო, მეჩითოვმა რომ დაწეროს რაღაცა რა. ეს თავრობა და რაღაცა კარგი იყო, მე შერიგდებიან. ვინ უნდა დავიყოლიოთ, მეჩითოვი, ხო? მეჩითოვია ნაგინები. ცირა ვინ არ ყოფილა ნაგინები ახლა. ხო და მაგაზე მე მაქვს ესეთი შესწრები ვარ ამ ამბავს, ერთი კაცი მეორეს რო აგინებს და გამშველებელი რომ უმტკიცებს ამ ვისაც აგინებენ, რომ ბიჭო გეხუმრებაო. გეხუმრებაო და აი ესე რაღაცაც რომ იურაძია გეხუმრა. გვარამიაც ბიზნესი არ იყოს, ბევრთან იქნება ეგრე შესაგინებელი, ხო? დროს იგინება ხოლმე შესარიგებელი, ხო? იმიტომ რომ ასე რომ კაი, შევარიგებდით, არ შევარიგებდით, მე მგონი ღიად დავტოვოთ ეს საკითხი. მე ჩემი მხრიდან ღიად ტოვებ, ანუ პრინციპში სულ ერთია. რაღაც მომენტში შერიგდებიან. პუშკინი და დანტესი. რა შეარიგებდა? იცი ვიღაცები არ უნდა შეერიგდნენ მე მგონი რა. რა უნდა აუხსნა პუშკინს რომ გეხუმრა ის კაციო? მაგრამ მეორე მხრივ იცი რა არ მეს, მის ცოტა გავწდებით ამას, მაგრამ მაინც რო კითხულობდი რომ აი ქალმა ამჯობინა არ არაობა პუშკინს ან რაღაც ლერმონტოვს სიტყვას და გაყვა ვიღაც სხვა. იქნება ისევ ასებოდა, ხა ის კაი ლექსებს წერდა, ბილათნო თქვა, მაგრამ ნუ ხო, იქ ალბათ უფრო რთული ისტორია იყო.
კიდევ შევარიგებდი, იცი? ხაბიბ ნურმაგომედოვი და კონორ მაკგრეგორი. ეგ არ იქნება რთული საქმე. მე მგონი ერთი რომ დასხდნენ და კარპოვი და კასპაროვი შერიგდნენ და ეს. შეიძლება იქნება, მაგათმა უნდა იჩხუბონ. ხო და ნუ ვის უნდა მაგათი შერიგება? ანუ ეხლა გადავით რომ ვიღაცებს შერიგება არც გვინდა. აი აქ იწერია რუსეთი და საქართველო. რანაირად უნდა შერიგდნენ? ხო, მიწერია, არ მიწერია. ნუ ახსენები ყავს ახლა კი არ უყურებ აქ რა გიწერია, შეიძლება ფურცელი ტყუილა აქ ჩემის. რუსეთი და უკრაინის ეკლესია, აი რუსეთის ეკლესია და უკრაინის ეკლესია. შერიგდნენ რუსეთი თუ იტყვის რომ წადითო ავტოკეფალიურად თუ კი ბატონო და უნდა თქვას, იმიტომ რომ აი მე ესე ხო შეიძლება ჩაუფიქრდეს თავის თავს ჩაურმავდა თქვა რომ მე ყოფა რამდენიც ცუდი საქმე ვაკეთებ მივქარე ვჭამე რამე გაიხსენოს ჩვენ რა დღეში ვყავდით და ბოლოს რაც კი წერია მე მგონი ყველაზე მაგით უნდა დაამთავროთ ახლა ვებხვი და მოყმეთ იმიტომ რომ ვებხვი და მოყმის შერიგება არ არის საჭირო ვებხვი და მოყმე იმიტომ რიგდებიან რომ უბრალოდ იმიტომ არიან რომ მოკვდნენ და მე მათი მშობლები შერიგდნენ და მე ყველა უკეთესად იყოს და ანუ ზვარაკად უნდა შესწირო ხანდახან კონფლიქტი საჭიროა იმისთვის რომ მშვიდობა მოვიდეს ხანდახან უნდა შეხვიდე კონფლიქტის მდინარეში იმისთვის რომ გამოხვიდე მეორე მხარეს ბავშვობაში იყო რაღაცა საკმაწყვილო კინოთეატრში ცისკარაში აჩვენებდნენ საკმაწყვილო ფილმებს. ერთ-ერთი იყო რუსული ზღაპარი, რომელიც ქართულად იყო ნათარგმნი. და ტიპი არის ივანუშკა ალბათ, რომელიც მდინარის მეორე მხარეს უნდა გამოვიდეს მშრალი. და მე განახორციელებს ამას და თარჯიმანს თარგმნელს ძალიან გაუჭირდა აეხსნა და არდა 12-ის ვიყავი, მაგრამ იმის მერე მახსოვს. აქ ივანუშკამ რუსული სიტყვების თამაში გამოიყენა, იმიტომ რომ მან უხამოხარშა, ანუ თევზის ხორცი და გადმოვიდა უხით, ანუ სუხიმის ვადი იყო რა და ქართულად როგორ გინდა? ვიშალის ვადი სუხიმ. და ბავშვებს რო აჩვენებ 87 წელს თუ რაღაცა ეგეთ. სუხიმ, სუხოი უნდა. სუხოი ხო. ჩვენ ვისთანა ვართ ისინი? შალვარამიშვილი. შალვარამიშვილმა რო გვანცხა გახსოვს? შეურიგდებოდი მე ეს არის არის კია კონფლიქტი. არსებობს კონფლიქტი? არა. ჩვენ შეურიგდით. არა. არა. არა, არც მიჩხუბია. არ ეწყინოს კიდე რა ჩაწერს ნახევარ საათიან ვიდეოს. ისე მე როგორი უპირატესობა მე ვერასოდეს გამიხსენებს და შენგან ეწყინება. მე არც შესარიგებელი ვარ, არც მიჩხუბია. არც ვერ მიჩხუბია. ახლა შევაჯამოთ. კაი, დავიწყეთ. ჩამოვყვეთ წყვილებს ივანიშვილს აკეთებ. არ გვინდა, არა, ამას დავანებოთ თავი ნიკო. მაშინ შენ თქვი. არა, ამაზე რას ვილაპარაკი მორჩა. არა, რას ვამბობ, ლოგიკას იმაშვები რა. შევაჯამოთ რაღაცნაირად. დავაი. გაიგე სიცილები იყოს ეს. შევაჯამოთ. მას მეურნე უნდა. ანუ ვიცი ოთხო. სამიკაცი. იმას ნუანს რო რამდენი 1000 კაცი უზის და ჩვენ სამით. ნინო თქვა რომ ტომი და ჯერის თუში არიგებდით. ტომი და ჯერი? ტომი და ჯერი შერიგდნენ ერთ სერიაში. და რა გამოვიდა? მე ბოლოში ისე ვიჩხუბეს კმაყოფილებ, ანუ როგორი სერია იცი რომ რაღაცა ხდება, მე ერთად არიან და ბოლოში გაღიმებული სახით მისდევს კატა თავს, იმიტომ რომ აი ეგ არის მათი ბუნებრივი. ხო, მაგრამ მეც აი იმ ვერსიას ვიმხრობი, რომ რაღაც წყვილები არ არის შესარიგებელი. მართლა რომ დამეგობრდნენ ნიკო და ტომი და ჯერი როგორ მშვიდობიანად თანაცხოვრობენ და რაღაც იპყრობენ ტერიტორიებს ერთად და ტომი და ჯერი თუ დამეგობრდნენ სერიოზული პრობლემები აქვს ხებს მე გარშემო. მიკი მაუს რაღა გააჩერეთ ან თავს დაესხმებიან. ეგრეა, რაღაც არ უნდა. ხო, მოკლედ იმის თქმა მინდა რომ შერიგება ზოგადად კარგია, ვიღაცის შერიგება. სერიოზულად რაღაც მილები შერიგება. კონტროვერსიულ აზრებს ამბობ რა ეხლა. გაგულანძღავენ ახლა. ვინ არიგებს ისიც საქმეას, ახლა რაღაცნაირად არ მომწონს რომ ამ ამბავში ისე თვითონ უნდა მოძებნონ ან რაღაც არის თუ კანონს არ ღვევენ რაღაც სხვა სტრუქტურები არის თორე ეგრე შეიძლება ამ ლოგიკით უბნის ამბავში წინამძღვარმაში არ იყოს მაყურებელმა ეს იყოს საქალაქო სასამართლოს ამბავში რეგიონის ამბავში ეპისკოპოსმა ეს გულით საკასაციო სასამართლო და უზენაეს ამბავში კიდე ეს იყოს უზენაეს სასამართლო ხო რაღაც არ არის სხვა საქმეც ხო აქვს რა ძალიან ბევრი ალბათ ამათაც კი თან გულით თუ არ შარიგდი რა აზრია ეხ შევაჯამეთ ამას ქვია იმიტომ რომ არა ახლა შენ ხანდახან კონფლიქტი ბავშვები ჩაიწერეთ ხანდახან არის სწორი შერიგება ხანდახან რაღაც დროს უნდა დაველოდოთ რომ შერიგება განხორციელდეს ხანდახან კი შერიგება ჯობია რომ არ განხორციელდეს მაგალითად ვებხვი და მოყმის შემთხვევაში რომელიც შემდეგ დიდ შერიგებას ეწირებიან ზვარაკად და ასევე როგორც არის ქარისხლიანი უღელტეხილი წაიკითხავს როგორ ის რო არიან ჰიტკლიფი და კეიტი
არც მე არ წამიკითხავს სიმღერებიდან ვიცი. Heathcliff დაამთავრეთ. მაგრამ ყველაზე კარგი იქნება. არასდროს არ დამთავრდა ესა, მაგრამ კარგი იქნება. ვიდრე კონფლიქტი დაიწყება, იქნებ დაფიქრდეთ და არ ღირდეს კონფლიქტის დაწყება. მე შესარიგებლები რო არ გახდეთ და ჩვენ რო აქ არ ვიმჯელოთ, შესარიგებელია ეს წილი თუ არ არის შესარიგებელი. ჩვენ გაცემს ნუ გადავარქოთ სახელი და დავარქოთ ღრმა აზრები ჯიმისთან და ნიკოსთან ერთად. ხალხო, ლამაზი უნდა იყო ადამიანი, როგორც სოლიერად. ყველა მოსაწონი საქმე უნდა გავაკეთოთ. რაც კარგად. შენ ხარ ლაოძი და მე ვარ ნიკო ახლა ის თქვი რომ ისა წყვილები გამოგვიგზა. ხო, კაი, დავამთავრე. ისა მთელი მუღამია მისი რა არის, ხა რატო წერთ ამას, რომ კომენტარები იყოს და მე ქულები ჩაგვეწეროს, რომ რაღაცები ხდება, ქვევით სოციალურ მედიაში. ამიტომ თქვენ ვის შეარიგებთ? ვის შეარიგებთ? ვის არ შეარიგებთ? მოგწენოთ, ვის არ შეარიგებთ? ვის შეარიგებთ? ტომი და ჯერი ვთქვით, ჰიტკლიფი და კეიტი ვთქვით, რომელიც არ აქვს წაკითხული, სხვა მხატვრულ ნაწარმოებებში ვინ არიან? ინა იანი უნდა შეერიგდნენ? დაგწერეთ, დაწერეთ.